ის ქალაქისკენ? ეს ადგილებში ახლა სხვა მანქანით ადვილად ხვევარიოდი რა. მაგითო წავედი. ჯიპი უნდა გყავდეს. ხელით აწევა, ხიდის აწევა თუ რაღაც სისტემა. რა ხიდის აწევა? ეს რა აფრინდა და გადახვიდე რომ აკეთებენ რაღაცას ფილმებში. ჩემი ძმის მანქანა იმეთში, იმსაკ, ეს კნოპკას დააჭერე და ხიდი ცოტა. არ ვიცი. შეიძლება ქონდეს მაგრამ არ ვიცი. მაგრამ არის კიდე ამის შემდეგი მოდელი, რომელიც ჰიბრიდულია და მხოლოდ საწვავზეა. თუმცა მაინც არ მოიხმარს ბევრ საწვავს. დაახლოებით 8-9 ლიტრს წვავს ქალაქში. და ვფიქრობ, რომ ამ მანქანის მართლა იდეალურია, იმიტომ რომ დიდი მანქანა ჯიპია მაინც და ყველგან შეგიძლია თავისუფლად იარო და საწვავსაც ბევრს არ მოიხმარს და თან ახლა საწვავს ისეთი ფასი აქვს, რომ უნდა იყოს ეკონომიკურად. Yes. Ручной. Ручной. Масло.
წრიბინებს მე მგონი როგორც ვიცი. აი ეხა ეკნა და თან დააბოქსა. ამ მომენტზე გეცინება ხოლმე, ხო? წავიდეთ. გასასვლელისკენ იქით. სტარების პროცესს გადავიდე. მე ტყავის კურტკა ჩავიცოცადე. ირთვება. ერთობა ეთიშება? ანუ ავტომატურზე რა მოძრაობის დროს. მანქანის ცხრა მაგიტო. ცოტა შეჭედავს ხოლმე. ანუ რა პუნქტია. აუ დაიც გადავიდება.